ორთაჭალაში, რომელიც თბილისის ერთ-ერთი ყველაზე განვითარებადი უბანი არის, ახალი საცხოვრებელი პროექტი განვითარების მორიგ ეტაპზე გადავიდა. სამშენებლო კომპანია კოორდინატმა ოფიციალურად გახსნა გაყიდვების ახალი ოფისი და ამავდროულად კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნიშნულიც აღნიშნა. პროექტის ა ბლოკში აპარტამენტების 50%-იანი გაყიდვა. როგორ ჩაიარა ღონისძიებამ და რას თავაზობს ახალი სივრცე დაინტერესებულ პირებს? დეტალებს მოგიყვებით ირაკლი მოტიბაძის მიერ მომზადებული სიუჟეტით. თბილისის ერთ-ერთ სწრაფად განვითარებად უბანში, ორთაჭალაში პროექტ კოორდინატის გაყიდვების ახალი ოფისი ოფიციალურად გაიხსნა. ღონისძიებას პროექტის პარტნიორები, ინვესტორები, მედიის წარმომადგენლები და მიწვეული სტუმრები დაესწრნენ. საღამო ცოცხალი მუსიკის ფონზე გაიმართა და ორი მნიშვნელოვანი მოვლენის აღნიშვნას დაეთმო: ახალი გაყიდვების სივრცის გახსნასა და პროექტის ა ბლოკში აპარტამენტების 50%-იანი გაყიდვის მაჩვენებლის მიღწევას. ახალი ოფისი ვახტანგ გორგასლის 73 ა ნომერში მდებარეობს და როგორც კომპანიაში ამბობენ, პროექტის განვითარების მორიგ მნიშვნელოვან ეტაპს წარმოადგენს. სივრცე სპეციალურად შეიქმნა იმისათვის, რომ დაინტერესებულმა პირებმა კოორდინატი არა მხოლოდ გეგმებისა და ვიზუალიზაციების საშუალებით, არამედ რეალურ გარემოშიც შეაფასონ. ოფისის მთავარი ელემენტი სრულად მოწყობილი საჩვენებელი აპარტამენტია, სადაც სტუმრებს შესაძლებლობა აქვთ ადგილზე გაეცნონ საცხოვრებელი სივრცის კონცეფციას, შეაფასონ გამოყენებული მასალების ხარისხი, ინტერიერის დეტალები და ის გარემო, რომელსაც პროექტი მომავალ მაცხოვრებლებს თავაზობს. აქვე წარმოდგენილია პროექტის სამგანზომილებიანი მაკეტიც, რომელიც შენობის არქიტექტურის, ბინების განლაგებისა და ხედების უკეთ აღქმაში ეხმარება ვიზიტორებს. ღონისძიების ფარგლებში სიტყვით გამოვიდნენ პროექტის წარმომადგენლები და პარტნიორები მათ კოორდინატის განვითარების ხედვაზე, მიმდინარე პროგრესსა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო ერთ-ერთ მნიშვნელოვან მიღწევას. კერძოდ, გაყიდვების დაწყებიდან მოკლე დროში ა ბლოკის აპარტამენტების ნახევარი უკვე გაყიდულია. განსაკუთრებული დღე აღვნიშნეთ. კონკრეტულად პირველი ფაზის ბინების ჯამური რაოდენობის 50%-ის გაყიდვა და ჩვენს პარტნიორებთან, მეგობრებთან, ადამიანებთან, ვინც საკმაოდ დიდი წვლილი შეიტანა ამ საქმეში, მათთან ერთად აღვნიშნებთ ამ სასიამოვნო დღეს, გაყიდვების ოფისის გახსნას. კოორდინატის განვითარების პროცესში მნიშვნელოვანი როლი ეკისრება საქართველოს უძრავი ქონების სააგენტო გრეას, რომელიც პროექტის სტრატეგიული პარტნიორია და მის განხორციელებაში კონცეფციის შექმნიდან გაყიდვების პროცესამდე აქტიურად არის ჩართული. ჩვენი ამოცანა იყო მაქსიმალურად გაგვემარტივებინა ბინის არჩევის პროცესი ჩვენი მომავალი მობინადრეებისთვის და ეს არ ყოფილიყო დამოკიდებული მხოლოდ ორ დე ვიზუალებზე და რენდერებზე. და სწორედ ამ იდეით შეიქმნა კოორდინატის გაყიდვების ოფისი, რომელიც სრულფასოვნად აჩვენებს მომავალ მობინადრეებს კოორდინატში ცხოვრების გამოცდილებას. და სწორედ ამ ოფისის გახსნაზე ჩვენ მოვიპატივრეთ ჩვენი მეგობრები და პარტნიორები და დღეს საზეიმოდ აღვნიშნავთ. გაყიდვების ახალი ოფისი მომხმარებლებს საშუალებას აძლევს ერთ სივრცეში მიიღონ ამომწურავი ინფორმაცია პროექტის შესახებ, დაათვალიერონ საჩვენებელი აპარტამენტი, გაეცნონ გადახდის პირობებსა და ფინანსურ მოდელებს, ასევე პროფესიონალი კონსულტანტების დახმარებით მათ საჭიროებებზე მორგებული გადაწყვეტილება მიიღონ. კოორდინატში აცხადებენ, რომ ორთაჭალაში თანამედროვე, ხარისხიანი და კომფორტული საცხოვრებელი გარემოს შექმნას აგრძელებენ. სივრცის, სადაც ქალაქის აქტიური რიტმი და მშვიდი საცხოვრებელი ატმოსფერო ერთმანეთთან ერთიანდება.